Ეს ერთი აქცია გვაქვს დღეს დავდივართ სოფლებში, მოვიარეთ თაწმინდის რაიონი თბილისში. გვინდა რომ ხალხი შემოგვიერთეს. მთავარი პრობლემა ახლა რაც არის, ყველას ერთად გვინდა გამარჯვება. დარწმუნებული ვარ, მთელი მოსახლეობა არის ჩვენ მხარეზე და სრული ერთსულოვნება, ერთადერთი პრობლემა არის შიშის ფაქტორი, რომელსაც გრძნობთ და ვხედავთ ყველგან, სადაც მივედით. Ну, ეს არის ალბათ ხელისუფლების მხრიდან, ხალხი არის დაშინებული, ამას აშკარად გვეუბნებიან, არმალავენ, ხვდებიან, აი ჩუმად ფარდებს წევენ და ჩუმად გვიქნევენ ხელისუფლებში რომ დავდივართ. ხალხი გვეუბნება რომ თქვენს მხარეზე ვართ, იქი მოვაწერთ ხელს და შემოვხაზავთ, მაგრამ ეხლა იცით რა გვეშინია. ხალხო, უნდა დამთავრდეს ეს. თუ ეხლა ყველა არ გავერთიანდებით, თუ ყველა ერთად არ დავამარცხებთ ამ შიშს და არ გადავდგამთ გადამწყვეტ ნაბიჯს, არასოდეს არაფერი არ გეშველება. ადამიანებს ბედნიერებისთვის შიში და დამცირება უღობავს გზას. ძირითადად მათი ასე ვთქვათ მოწოდება მოსახლეობისთვის იყო ეს, რომ დავანებოთ ამ შიშს თავი, ერთად ვართ. შიში დამთრგუნველია, არაფერს მომცემი არ არის ამ ბრძოლაში და ყველა უნდა გამოვიდეთ 1 ოქტომბერს არჩევნებზე. ყველანი უკლები უნდა გამოვიდეთ და თქვა უნდა მივცეთ ქართულ ოცნებას. Ну, ასაკოლე არჩევნებია. ყოველას ნება ვის მიცემენ ხმას, მაგრამ ჩვენი სურვილია ხალხმა ნდობა გამოგვიცხადოს და ქართულ ოცნებას მიცეს ხმა და აი ამ შემოვლის მთავარი ამოცანა ეს არის.